30 წელია იმ ამის შემდეგ გასული და ახლა მე მგონი აღარ აქვს ხო ესეთი ისე დროა მოკლედ შეიძლება ყველაფრის თქმა ლიმფილთან რა მოხდა აი ლიმფილთან რაც მოხდა ესეც ძალიან ისეთი ცუდად გასახსენებელია იმიტომ მართლა ესეთი გუნდი ყავდა ჩვენ ახლა ლიმფილდი გავიარეთ რო არ დისკვალიფიკაცია რომ მოეცადა იუვენტუსი იყო ხო იმაში მილან თუ მილან არა კოპენჰაგენი კოპენჰაგენი და შემდეგ იდეაშო ყოფა წარმოდგენილი რომ მილანს ხდებოდა ნუ ეს მარტივად რო გავიხსენოთ ჩვენ მართლაც არაფერ შუაში არ ვიყავით იმ პერიოდში ეს ესე უკვე კარგი გუნდი ყავს არის საქართველოში ისე ეს ფედრიონის და გვარდიის პერიოდი და ყველა ცდილობდა რომ ჩვენთვის დაენახვებინა რომ რაღაცას სათქვენო დაგეთებდა და ვისაც თამაშის ორგანიზაცია დაოვალეთ და ვისაც უნდოდა რომ ჩვენთვის ასე ვთქვათ ეჩვენებინა რაღაცა რომ რაღაცა საკეთებდა ფეხბურთისთვის არც მინდა იმ ადამიანს ყველამ კარგად იცის იმ ადამიანის დასახელება დღეს ის ხოთეშორის ცდილობდა რომ კარგი გაეკეთებინა ეგონა რომ კარგს აკეთებდა და მსაჯს რაღაცა ფული მიცა და მსაჯმა პირიქით ცუდად გვიმსაჯა ის გავიარე და აი აქედან აეწყო და მოგცეს დისკვალიფიკაცია. ეს არის ყველაზე საინტერესო ხათაშორის ამ თურქი მსაჯის ინტერვიუც ძაღიათ ილაპარაკა ამ დღიმაში რომ და გულშემატკივრებსაც ახსოვს რომ ეგ თამაში ორი პენალის ორი პენალტი პირიქით დარდა იმ მატკაში და ასე რომ მართლა ჩვენ ისევ ჩვენი გამოუცდელობის გამო მოხდა ესა. ხო, ეს და აიღო პირდაპირ ეს რა ვქვია. ვინც დაყვებოდა მსაჯებს, აი და ეს გაგვეპარა ასე დღეს უკვე ისაც მახსოვს რომ ბევრი ასე ბრალებში იჩალიჭეთ რომ უეფაში ის სასტრაფოთი ეს გადავაკეთე მე იმდენად ისეთი ურთიერთობა მქონდა რომ ჩავედი უცებ გამოუცვალე ის ერთი წელი მოგვიხსნეს რა ის მთავარი ის წელი დავკარგეთ და უკვე ამათი შენარჩუნება ესენი იმდენად კარგად ამაშობდნენ შემდეგ ესენი წავიდნენ მე დავიცხე ამათი უკან ჩამოყვანა რაღაცა და აგურია რა ამ სიტუაციამ ხო ეს ძალიან ისე მოახერხა დინამომ რომ ვერავინ ვერ წარმოიდგენდა არველაძეების თუნქლაძის და ამათი წასვლის შემდეგ შელიას და წასვლის მერე მაინც მაგარი გუნდი გაკეთდა რა შემდეგი თაობაც კარგი წამოვიდა და აი ეგ როგორ მოხერხდა როგორ ენდეტაია მაგარი გუნდი ეს უკვე უკვე ჩვენ ფაქტურად რაღაცა თანხები ეს ის პერიოდი რაღაც თანხები გამიჩნდა თუმცა აქ მეორე პრობლემა წარმოიშვა. ეხლა ამათი ჩამოყვანა თანხობრივად უკვე შემეძლო, მაგრამ უკვე გამოდიოდა რომ ამათ საფეხბურთო საკითხშია რა ამათთვის ცუდი რაღაცა უნდა გამეკეთებინა. ჩამოყვანა აქა და ამათი თამაში საქართველოს ჩემპიონატში ეს მეორე მხარე მედლის მეორე მხარე იყო რა ფაქტურად ამათ თამაში საქართველოს ჩემპიონატში აღარ შეიძლებოდა. დონე იყო ესე ჩემპიონატს ვიგებდით ჩვენ 20 ქულით. თავი თვითონ თამაში შეელოთ 6-7 ბურთის შეგდება და ეს უკვე ამათ საფეხბურთო წინსვლაში უკვე ხელი შემეშალა და აი ეს ყველაფერი ერთმანეთს ხელს უშლიდა და თუმცა ერთი გაბრძოლება კიდე მოახერხე რომ ფინანსურად შევძელი ამის ყველაფრის როცა ისინი ჩამოვიყვანე უკვე დავინახე რომ ამათი დიდხანს გაჩერება არაფერს აღარ შეიძლება. აქ უკვე ფაქტორად შეუძლებელი იყო ამას ვერანაირად ვერ ავაწყოთ ის მაშინ ახლა საქართველოში ამათი კონკურენტ უნარიანი კიდე ხუთი გუნდი უნდა გამეკეთებინა და ახლა ყველაფერს სამტრედია იყო მაშინ ერთი სეზონი ხო ერთხელ რაღაცა გაიბზოლეს და ხო ბოლო ტურამდე ბატონო მერა გადავიდეთ თქვენი ცხოვრების მომდევნო ეტაპზე